ნამდვილად მოუხადოს პარლამენტის თავმჯდომარე ბოდიში. ხალხს ძალიან მოსწონს მარგელაშვილი და დაანებო ნავკაც თავი. თუ მოუხდის მისი გადასაწყვეტი. ალბათ თავი უნდა შეიკავოს. პრეზიდენტს კი არა, მთელ ხალხს უნდა მოუხადოს ბოდიში. ჯერ ერთი რომ იგზის და მეორე იმიტომ რომ არც იცის რა თანამდებობა უკავია და როგორ უნდა მოიქცეს. თვითონ სამას კონდა ადგილი უნდა მოუხადოს, მაგრამ ჩემი აზრით არც ერთი არაა შესაძლებელი თანამდებობისთვის. ნამდვილად უნდა მოუხადოს. პრეზიდენტი უნდა იყოს ძალიან ბევრ რამეში კერა და ზოგადად ყველაფერში ჩართული. რაც უფრო მეტი ხალხი ჩაერთვება, ალბათ უფრო მითუმეტეს პრეზიდენტია და შესაბამისად ალბათ რაღაც ზეგავლენას იქონიებს და შეცვლის. ქვეყნის პირველი პირია, აბა ერთ თორ ჩაერთვება ვინ ჩოლობრივი ადამიანი რო ჩაერთვის რა აზრი აქვს მაგის ერთოს. პრეზიდენტი აუცილებლად უნდა იყოს ჩართული ამ საქმეში. პრეზიდენტის ჩართულობა კოცთავება არ უნდა მოახდინოს ჩემი აზრით, თუმცა ჩართული მაინც სიტყვა ეთმის იმ კაცს, აბა რისთვის ყავს არჩეული. რაღაცა ხო უნდა თქვას, მაგრამ პარლამენტი გავაუქმოთ ჯობია. მაგი ჭკვიანი კაცია და იცის მისი საქმე და იტყვის რაც სათქმელია. იყოს ჩართული. მე მგონი უნდა იყოს ჩართული, როდესაც ხალხის მერ არის არჩეული, ამ შემთხვევაში მითუმეტეს მას მეტი პასუხისგებლობა აქვს. ჩვენ ისეთი პრეზიდენტი ყავს, აშკარად არაფერს არ შეცვლის. იმდენად შეუზღუდეს ყველაფერი, რომ არ ვიცი, რამდენად შეიცვლება რამე. ყველაფერს ვერ შეცვლის სამწუხაროდ. პრეზიდენტი ყველაფერში უნდა ჩართული იყოს.